მოვამზადოთ კორეული სტრიტ ფუდი სახლში. მოდით ერთად მოვამზადოთ ტოკბოკი. მომზადებისთვის დაგვჭირდება, რა თქმა უნდა, ტოკბოკი, სპეციალური სოუსი და კიდე დამატებითი გემრიელი რაღაცეები, მაგალითად როგორც ბეკონი, ნიორი, ხახვი და მწვანე ხახვი. პირველ რიგში მოვამზადოთ სოუსი. ამისთვის დაგვჭირდება პაპრიკა, თუ ვაკეთებთ არამწარე ვარიანტს, ერთ ჩაის კოვზი შაქარი, სოიას სოუსი და ნაღები. ბოლოს დავამატოთ წყალი. ჩვენი სოუსი მზად არის, ამიტომ მოდით გადავინაცვლოთ უკვე გასქურასთან. პირველ რიგში შევწვათ ბეკონი. ოდნავ შებრაწულ ბეკონთან ვამატებთ ხახვს და ნიორს. და ბოლოს ვამატებთ ტოკბოკის. ორი წუთი დავბრაწოთ ტოკი სოუსის გარეშე, უბრალოდ ბეკონთან, ნიორთან და ხახვთან და ეხლა ვამატებთ ჩვენ მომზადებულ სოუსს. ამის მერე ველოდებით იმ მომენტს, როცა ჩვენი ტოკი გახდება რბილი და ჩვენი სოუსი გახდება უფრო მკვრივი. ან ჩვენ ველოდებოდით სოუსის გამკვივრებას, მე გავხეხე ყველი და ეხლა ზუსტად 1-2 წუთი დარჩა სრული მომზადებამდე და ამიტომ დავამატებ უკვე ზემოდან ყველს. მომზადებული და ცხელი ტოკბოკიები გადავასხათ ჭურჭელში და მზად ვართ დავაგემოვნოთ.